გადაცემის გაკეთებაში უდიდესი წვლილი შეიტანა ჩვენმა გენერალურმა სპონსორმა ცხეთის სალობიე საჭაშნიკემ. ეს არის ალბათ ყველაზე წარმატებული ორგანიზაცია, რომელიც ნახევარ საუკუნეზე მეც ითვლის და ჩვენ როდესაც ყველაფერი უცხოური გვიყვარს, მაკდონალდსები და რა ვიცი უცხოური რაღაც შემოსული კვების ობიექტები, დღეს ეს არის სახალხო რესტორანი, რომელიც ძიცა და პატარას ნამდვილად ბედნიერებას ანიჭებს თავისი უგემრიელესი კერძებით და ეს არის ეს ცხეთის სალობიე საჭაშნიკე არის ასევე დაკავშირებული ვასილ პავლეზე მჟავანაძესთან და ამის შესახებ გვიამბობს ადამიანი, რომელმაც ეს შექმნა ყოველივე და ხორცი შეასხა. 65 წელში ჩამოსული იყვნენ სტუმრები მოსკოვიდან, მწერლები და საზოგადო მოღვაწეები. აცილებდა ვასილ პავლოვიჩი. აქ რო გაულიათ კარსანთან, პუშკინს ჰქონია თავის მოგონებებში მეორე ჩამოსვლის დროს აქ დაულევია წყალი და იმ მწერლებმა მოითხოვეს, აბა პუშკინმა სადალია წყალიო და აქ დაულევია, სადაც ჩვენი რესტორანია ეხლა, რა, იქ დაულევია წყალი და მერე შემდეგ ჯავანაძე მოითხო, ესე იგი დაადგინა, რომ იქ გაკეთებული იყო რა პუშკინისთან დაკავშირებით რამე ისეთი კაფე, რესტორანი, სუბუქი და სტუდენტური თუ რა ვიცი ისეთი რაღაცა და დაიწყეს მშენებლობა. დაავალა ცეკავშირს. 6 წელში უკვე მზად იყო. გახსნაზე ვასილ პავლოვიჩი იმყოფებოდა, იმას უთქვია, რომ უჩემოდეთ და უნდოდათ, რომ მას გაეხსნა. ბორჯომში იყო დასასვენებლად. სამი დღე ველოდებოდით რა, თელი ცეკა და ცეკავშირი, რამოდენიმე კაცი და ჩვენც თანამშრომლები, რა თქმა უნდა. მესამე დღეს აღარევინ აღარ იყვნენ ესენი და მარტო მე ვარ, წყაროსთან მდგევარ და გავიხედე, ჩამოდგა. გამოვიქეცი, ჩავიცვი ხალათი და შევხვდი. მეუღლესთან ერთად იყო და დაცვა, ერთი დაცვა დაზდილდა. შემოვიდა, დააგემოვნა მასში ღვეზელი და ხაჭაპური ჰქონდა და ღვინოები ჰქონდა. ესენი ყველაფერი და მიირთვეს, დაუძახეს დამაზახებინეს ზარეულზე და უსურვეს ყველაფერი სიკეთე და მოგვილოცეს და ამოდო, აღარ მახსოვს მაშინ 10 მანეთი იყო თუ 25. მონუმენტი იდგა მაშინ, რა თქმა უნდა. მარა ის შემოვიდა დარბაზში და მონუმენტთან მე ვიდექი. იქ როცა მაგი ჩამოდგა, ბორჯომიდან ჩამოვიდა. მერე მეორე დღეს უკვე არ ვიცი, მაშინ ტელევიზია ნაკლებად იყო, მაგრამ როგორ გაიგო ხალხმა, სავსე იყო ჩვენი კაფე რა, ერთი დარბაზი ჰქონდა მაშინ. მერე რამოდენიმე ხნის მერე შემოიარა ისევე. ხო და რო ნახა, რომ გავსებული იყო დარბაზი, ძალიან გაეხარდა. და თქვა, რომ დაველოდებიო, ჩვენ უთხარით ავაღებ და დაველოდა, დაელოდა. კიდე დააგემოვნა, რაც ჰქონდა მაშინა. იმის მერე რამოდენიმეჯერ იყო მოსული რა. ხო და უხაროდა, რომ ესე გაამართლა მისმა მოგონებამ და პუშკინთან დაკავშირებით რომ ხსა ეგ იყო. რა თქმა უნდა, მის შემდეგ ჩვენ ვეკუთვნოდით ცეკავშირს და ისინიც, რა თქმა უნდა, გვიწყობდნენ ხელს და ჩვენც აქტიურობდით და ნენელა ავაშერეთ და 60 წელი მოუნდით, რომ ასეთ
ვითარებაში მოგვიყვანა რა. იყო პერიოდები ძალიან რთული მხედრიონების დროს, ისედაც ომი და არეულობა. მარა გაუძელით ყველაფერს. მაგ არეულობის დროს ჩვენ არ დაგვიკეთი არაფერი და ვისაც მხედრიონები მოდიოდნენ თუ ვინც მოვიდოდა, უნდოდა გადაიხდიდნენ, არევნარ ედავებოდა რა. ასეთნაირად მოვყევით რა. ვასილ პავლოვიჩი რო იყო, ახლა მე მარტო მეკიარა თელმა საქართველო იცოდა მაშინ და ვესიყვარულებოდით და შეხვედრილი რამდენჯერაც აქ იყო, აქ ხვდებოდი რა. დანარჩენი ახლა არ შეხვედრი ვარ. აქ ხვდებოდი, რამოდენიმეჯერ იყო რა. შავანაძის პერიოდი იყო აღმავლობა. ყველაფერი სიკეთე იყო და დიდებული კაი კაცი იყო. ეცოდებოდა გაჭირებული და რო ვინმე სახს რო აშენებდა და იმას საჩივლელად მიდიოდნენ და პირიქით ეს იზახოდა რა შეგვე გაეხარხო, ააშენა, ხო არ დაანგრია კაცმა. საძავა ის ქვეყნის სიმდიდრეა, ხო? ისე რომ მე ვახასიათებ, მე კი არა და მთელი საქართველო მაშინ ეხლა ვიღარია ჩემი თაობა ძალიან ცოტა. ვინც არის იმათ იციან და აფასებენ კიდევაც. რო იყო არეულობა და დანარჩენი ჩვენ აი ერთი დღე არ გავჩერებულ ვართ, ხო მოგიყევით რა. ამაზე არ ქონდა გართულება. ლობიო ქონდა, მარაგები ქონდა 1.30 ტონა და 3 წელი მუშაობდით ამ 30 ტონა ლობიოთი რა. ხმარა, ეხლა სასმელები ძალიან ისე და სასმელი არ ქონდა, მაგრამ თვითონ მოქონდათ რა. და გადავიტანეთ ისე, რომ არ გავქცირებია ჩვენ. არა, გვიჭირდა ამ მხრივ, რომ არეულობა იყო და არანორმალური სიტუაცია და დანარჩენი მაშინ ხო გითხარით იმოქმედა რომელია, რომ მეორე დღესვე იყო სავსე და იქიდან რო დაიწყო აღმავლობა იმის სახელით დაიწყო და აქამდეცაც ყველა მიცის და ის პუშკინის ხარო კითხულობენ და ეხლაც მოდიან და მერე ეუბნებიან ტურისტები რომ მიდიან იქ, წამომსვლელებს კიდე ეუბნებიან რომ აი აუცილებლად იქ ჩამზადდით, რო ჩახვათ ცხეთაში აუცილებლად მოინახულეთ პუშკინის წყარო და ყველა უყურებს რა იმას, რა თქმა უნდა. ტურისტები, ჯგუფური ტურისტები, ისევე ინდივიდუალურადაც რომ მოდიან ოჯახებით, ისინიც შემოდიან ახლა რუსეთიდან, ძალიან ბევრი მოდის მანქანებით ოჯახები. აუცილებლად ისინი ჩვენთან აუცილებლად შემოივლიან და იციან და ცნობილია რა მთელ ევროპაშიც და საბჭოთა კავშირშიც ხო იყო და იყო ცნობილი. ეხლაც ცნობილი სახეები ძალიან ბევრი დადიოდნენ და ეხლაც დადიან. ასეთი ცნობილი ეხლა არ მახსოვს. ეხლა ეს შევარდნაძე საერთოდ არ მოდიოდა რა. სხვა დანარჩენი ეხლა პატიაშვილი და ეს დანარჩენები ყველა მოდიოდა რა. მე ისა მე სურათი მაქვს ჩემ კაბინეტში ვასილ პავლოვიჩის და იქ ჩემი მეგობარი რო ვიღაც შემოვიდა და იმას უთქვია მაგის შვილისთვის და ჩამოვიდა, რო ჩამოვიდა იყო ჩე აქ მოსული და აქაც ჩამოვიყვანე და იქაც შემოვიდა და გაეხარდა ძალიან რა. ისე რომ ჩვენ ყოველ დღე უყურებ მის სურათს და ვაფასებ და რაც დაიმსახურა იმ კაცმა ჩვენ მიმართ დიდი დამსახურება აქვს. დაგვიწოვა აშენებული რესტორანი. ჩვენ ეხლა
რამდენიმე წუთით გავალთ სარეკლამო ჭრაზე და დაგიბრუნდები ზურფასო ტელემაყურებლებს. ცხეთის სალობიო საჭაშნიკე. ნახევარ საუკუნეზე მეტი თქვენს სამსახურში. ცხეთა, დავით აღმაშენებლის ქუჩა ნომერი 7. ყოველთვის ნატურალური ბიოპროდუქტები. ყუდრო გარემო. ჩვენთვის თქვენი კომფორტი პრიორიტეტია. საჭაშნიკე ადგილი სადაც მისვლა დიდსა და პატარა სუფარია.